Kaplanguli dro, romsats deputatebi erti tu meore mkhridan parlamentshi kharjavan ara imisvis rom gadaijras mishnevani problemebi kveqnis mosakhleobistvis, aramed urtiot bralderbebistvis da sakme ikamde midis rom ertgvari politikuri chixits ki ikneba. Ras gavs es protsesi sartot da ra shepasebas imsakhurebs. Tkven amashi albat gulisxmobt im agankebis moharateebi ayam rapitsetebs. Rats sakartveloshi zalyan samtsukharod unda itkvas es დამკვიდრდა 2005 წლიდან. Აი ჯერ კიდევ 2004 წელს არ იყო ეს მავნე პრაქტიკა, ასე უწოდოთ მას, დამკვიდრებული ქართულ პოლიტიკურ რეალობაში. აი 2005 წლიდან სააკაშვილის მმართველობის პერიოდია ეს, იწყება პოლიტიკური ოპონენტების მასობრივი გამოცხადება რუსეთის აგენტებად. Da, amas aqs zalyan organizebuli, zalyan mizanmimartuli saxe da forma. Chven gvaxsobs, kho, is epoka da is periodi da es ganxadebebits. Ai qvela vints ki miughebeli iqo Saakashvilis martvelobistvis, tskhadeboda rusetis jashushat, rusetis agentat da ase shemdeg. Ekhla amdeni tseli gavida mas shemdeg. Ყველას ჰქონდა მოლოდინი, რომ შეიცვლებოდა რაღაცა, სხვადასხვა მიმართულებებით, არა მარტო ამ მიმართულებით, მაგრამ განსაკუთრებით ამ მიმართულებით, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ აი ეს თემა პოლიტიკური ოპონენტების აგენტებად გამოცხადების კვლავ ძალაშია და კვლავ გრძელდება და ვაკვირდებით ჩვენ პროცესს და ეხა პარლამენტში რა პროცესსა აქვს ადგილი ოცნების დეპუტატებს. Აცხადებენ ოპოზიციონერები რუსეთის ფსბ-ს აგენტებად და პირიქით ოცნების დეპუტატები იქით ოპოზიციის წარმომადგენლებს აცხადებენ რუსეთის აგენტებად. ახლა ამ ჭყალებში ლოგიკას თუ გავყობით, გამოდის საქართველოს პარლამენტი ყოფილა რუსეთის აგენტების დაკომპლექტებული და ცოტა უნდა იფიქრონ ამ განცხადების ავტორებმა ორივე მხარეს გულისხმობ იმაზე, რა განცხადებებს აკეთებენ და ეს იარლიყებით ბრძოლა ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში. ხა მე არჩევნების პერიოდში ყველას ახსოვს, რომ პირდაპირ ეთერში, აი ისეთი შემოტევა და შტურმი იყო ჩვენ წინააღმდეგ, რომ პირდაპირ ეთერში დავიფიცე, რომ არა ვარ თქო, არ ყოფილვარ, არა ვარ და არ ვიქნები რუსეთის აგენტი, მაგრამ მეც გეტყვით, მე მზათა ვარ, არის ხომ აქვთ სპეცსამსახურებს ესეთი პრაქტიკა დეტექტორის, დეტექტორზე გავლის. საჯარო დავარ მზად, რომ ამ დეტექტორზეც გავიარო, რომ არასდროს არ ყოფილვარ მე არც რუსეთის აგენტი. Nu, სხვა ქვეყნების აგენტობა ჯერ არ დაუბრალებიათ. Არ ყოფილვარ, არავარ, არ ვიქნები. Მაგრამ აი ნახეთ ხა როგორი სიტუაცია ამ ქვეყანაში. Თავარი არის რომ მიაკერონ ეს იარლიყი და მერე იმართლე თავი, რა მნიშვნელობა აქვს ამას. ესეც ხომ პროპაგანდის, პიარის, შავი პიარის ხერხია და მეთოდია, ხო? თავის დროზე ისევ არჩევნებს უბრუნდები მე. Tavar marhma, gahsot, când gamova kvekna, ragatsa purceli, aia se cheulebriva. Ara, manam de iko esa, purceli, sadat rusetis agentebis. Asia. Gvarsahelebi, iko chamoceri, da. Eha, eset schom, sasaciluva ubrau, timitom, ram. Spetsam sahurebi, unda esmodes kvelas, visat pretenzii aks, rom, politicosia da politicur procesi monatzile opsum. Spetsam sahurebi, arasodes, tavianti agenturis, sias, gvarsahelebi, taradgenet. Eseti ram arhdeba eha. Da, meki de agar gavagrzele, prașe moteva, iko da ra shturmi, ჩვენთან მიმართებაში, ეხლა ჩვენ ვხედავთ იმას, რომ იგივე შტურმის ქვეშ არის უკვე ქართული ოცნება, რომელიც ძალიან ხარობდა და ბედნიერი იყო არჩევნების შემდეგ იმითი, რომ თითქოს და რუსული შემადგენელი განდევნა ჩვენი სახით, განდევნა საქართველოს პარლამენტიდან, მაგრამ ჩვენ ვხედავთ დღეს, რომ უკვე ვაშაძე, გიორგი ვაშაძე
ათცხადებს FSB-ს აგენტად, ქართული ოცნების თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძეს, ამბობს, რომ წყარო ყავს, ამბობს, რომ მტკიცებულებები აქვს და საგამოძიებო კომისიის ფარგლებში ამას დაამტკიცებს თურმე. ისე ბატონ ვაშაძეს თურმე ფაქტი აქვს და თურმე მტკიცებულება აქვს, რას ელოდება კომისიაში ამ ფაქტების წარდგენა? შეუძლია ეს ფაქტები და მტკიცებულებები თეორიულად თუ რამე აქვს მას ეხლავე გამოაქვეყნოს? ხო, სწორია. Magra, mai rași ari sakme, roca Vašadzes, romelsac erti procentic ki ar konda, da ucer 3%, da sheitan parlamentchi. Rats gaaketa kartulma ocnebam. Mere ai am dit sikalbes, am dit tquils, qovltvis mozdevs kholme aseti ram. Risi mogeriebats, ekhla uke ucevs titon kartul ocnebas. Ekhla rat sheekheba agentobas am იარლიყებით ბრძოლას და მეორეს მხრივ ჯანსაღ პოლიტიკურ პროცესს, რა შეიძლება ჩვენ უწოდოთ ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი, საჯარო პოლიტიკას, საჯარო პოლიტიკურ პროცესს. ეხლა მოგეხსენებათ, პოლიტიკური პროცესი მოიცავს ურთიერთობას ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. Ai მაგალითად ჩვენ საჯაროდ არაერთი შეხვედრა გქონდა ვაშინგტონში წლების განმავლობაში. Აი ეს შეხვედრები იყო საჯარო შეხვედრები. Ჩვენ არასდროს არ დაგვიმალავს ვის ხვდებოდით, როგორ ხვდებოდით, რა თემებზე ვსაუბრობდით. Ჩვენ ასევე საჯარო შეხვედრები გქონდა წლების მანძილზე არაერთი შეხვედრა ბრიუსელში. Am შეხვედრების თაობაზე ზღიად საუბრობდით ჩვენ და მეც გეტყვით, ჩვენ მზათავარ თურქ კოლეგებსაც შევხვდეთ, ვისაუბროთ სხვადასხვა პოლიტიკურ ეკონომიკურ საკითხებზე და გვაქვს ასეთი ურთიერთობებიც და ცნობილია ასევე, რომ ჩვენ როგორც საპარლამენტო პარტია ქონდა საჯარო შეხვედრები, ხას უსვამ ამას, საჯარო შეხვედრები რუს დეპუტატებთან მოსკოვში და ბევრჯერ ვარ დამყოფი როგორც ვაშინგტონში, ისე ბრიუსელში და ისე მოსკოვში. Მაგრამ ხას უსვამ მერას პოლიტიკურ პარტიებს, რა თქმა უნდა ქონდეთ ასეთი ურთიერთობები და რა თქმა უნდა ქონდეთ ასეთი შეხვედრები, მაგრამ სასურველია რომ ეს იყოს საჯარო შეხვედრები, როგორც ჩვენ შემთხვევაში იყო და არის ესა. Თუმცა ახლა ჩვენ ვიცით, რომ არაერთი პარტია, რომელიც სწორედაც რომ არასაჯარო და დახურულ შეხვედრებს მართავს სხვადასხვა ქვეყნებში და იგივე ახლა ბატონი ვაშაძე არამარტო ამერიკაში მართავს შეხვედრებს და რუსეთშიც აქვს კონტაქტები და ურთიერთობები მას. Da, ეხა ისევე როგორც სხვა ყველა პარტია. Ისევე როგორც. Კი ბატონო, მაგრამ საქმე რაშია, იცით? Ai ეს საჯაროობა არის მნიშვნელოვანი. Raze საუბრობ, raze ლაპარაკობ. Როდესაც ჩვენ ქონდა შეხვედრები რუსეთში, ფედერაციის საბჭოში და დუმაში, ყველამ იცოდა ჩვენ raze საუბრობდით. Ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ საქართველო არიდებოდა ომს. Ჩამქრალიყო მღელვარება ჩვენთან მიმართებაში. გაგვენეიტრალებინა ეს რისკები, რაც აშკარად იყო საქართველოსთან მიმართებაში და ეს იყო ჩვენი შეხვედრების მიზანი, რომ საქართველო გარიდებოდა, საქართველოს არიდებოდა ომის საფრთხე და ომის საშიშროება. Და მე ვფიქრობ, იცით, რომ ერთხელ და სამუნდაბოდ რაღაცნაირად ჩვენი პოლიტიკური ელიტა, თუ შეიძლება მას პოლიტიკური ელიტა უწოდოთ, უნდა წავიდეს ამ გზით, საჯარო პოლიტიკის გზით, და მტერსაც და მოყვარესაც უნდა ელაპარაკოს. Აუცილებლად უნდა ელაპარაკო, მაგრამ უნდა ელაპარაკო საჯარო ფორმატში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. Კი ბატონო, აი როდესაც იარლიყებით ბრძოლაზე საუბრობთ ქალ ბატონო ირმა და შინაარს მოკლებულ პოლემიკაზე, ჩნდება კითხვა, რომ პოლიტიკოსები დარჩნენ, არსებობენ საქართველოს პარლამენტში, არიან წარმოდგენილი, თუ კი პოლიტიკოსებმა უშინაარსო რეპლიკებს არ უნდა მიაქციონ ყურადღებათ, ამაზე მთავარი დღის წესრიგი არ უნდა ააგონ, მაგრამ დღეის მოცემულობით მხოლოდ იარლიყებზეა საუბარი, შეგვიძლიათ მათ პოლიტიკოსები უწოდოთ? იცით რა, ეხლა არ მინდა ზედმეტი ავიღოთ ჩემ თავზე და ვინაიდან ესა თუ ის პირი ეწევა პოლიტიკურ საქმიანობას, არ მინდა ზედმეტად გავაკრიტიკო ვინმე, თუმცა მე ჩემი ხედვა მაქვს, რა არის პოლიტიკური პროცესი.
dar odesat anim dasva, gadat sam iz dasat sveši šekit, aj politikuri procesi, ja eso, politikuri procesi, aris procesi, odesat šen šromo pihcvi, šeni kvehniš tuis, nišnelovan sakit hebze, aj jam sakit hebiz gadasat skvetat roca midis diskusija, da roca polemika aris, im izgaršemo magalitat, raz pikropt čuen tundac, sohum sadac hinu, altan mimartemaš, čuehom, Beurđergui sau Briamaz, iar azdros, es discusia, sađaro discusia, arț politicur spect și ar copila, arț azogadoe briu, na sectul și ar copila. Am să kit hebis ganhivos, mă gram, argani hileboda, es dam zgausi sa kit hebi, sađarot, sa halhot, da, sa canon de bun. Are mărtu argani hileboda, e cita, e taderti, abhazi, mandilosani, deputati, cuavda, cuen, cueni practici. Ceuri Calvatoni, Adam Arșani, Romil, Cvelam Hridan i Ciagrebo, da parlamenti. Da, Cvelam Hridan și te uiți cu eșii. Cu iski, iar Rom, teritoriul lui Tlianobis, Hagdgenis, Comisii, Stavș Domaret, Calvatoni, Adada e nișnat. Romeli, ciclo, absoluturat, ce mi-a zrit o alternativă candidatură, am tanam de bobaze. Arame, disev, da, isev, tavian, tiția, ridan, da, nișnesic, gedi popradze, tu ar stăbi. S-a interesat poziția zilei. Da, discuția unde mi diodes, kvehnistui smișnalova sa kitkev. Ai dres, rogori epoca, rirartuli droa, ramdeni gamocueva, ce da, ehla, au vitarebași, gamodihar, da, ise la gdzele, poriata schucel, sa kašvili smier, da, dam cui drebul practicas, agente bis zahilis, Taobaze, da igive sakmianobit ahar, da kavebuli, ertim harec da meorem harec. Ahal ideas kere, ahal ideas. Esari, absoluturat, miugebeli, absoluturat, čem tu is, čem is urvilia ez dam taurdes. Kaltonerma, ai aset politikur sistema, și rogor și cuar, tori da peris prebuli mkare, iar li ebi, agenta bi zahili, ertmanțimat, ak sadaris, sakmiani mizanze da shedegze orientirebuli politikuri jgupebis adgili. Magalitsad sad aris patriotta aliansis adgili, romelits moithovs ukve tslebia neutralitetis idea iqos ganxeuli asave saġarot. Da khelisuflebamac daiqos am temaze mschjeloba. Am kitkhvas gisvamt ikedan gaomdinare rom zalyan aktualuri gaxta, ar mkhold sakartvelos, armet soplioshi ukve neutralitetis tema da idea im shekmnili geopolitikuri vitarebidan gaomdinare, romelits aris ruset Ucrainis omis parglebshi. Ratkma unda, saltot soplio dres dgas zalyan didi saptkhis da gamotsvevis tsinashe. Ჩვენ ვხედავთ რაც ხდება უკრაინაში, ეს არის დიდი ტრაგედია, მე ბევრჯერ მითქვამს და ეს არის ტრაგედია როგორც თვითონ უკრაინისთვის, როგორც სახელმწიფოსთვის, ისე თითოეული უკრაინელისთვის. Magram ორ მხრივი არის ეს ტრაგედია, გესმით, როდესაც მიდის ომი, აი დღესაც ლაპარაკია იმაზე, აქეთ უკრაინამ აიღო ორი სოფელი, იქით ბომბ მიდის ინტენსიური დაბომბა რუსული მხარის მხრიდან ხერსონის მიმართულებით. Ეხლა ეს ორივე მხრიდან ტრაგედია არის. Ვინ იმარჯვებს და ვინ მარცხდება, ამაზე კი არ არის ლაპარაკი ხამ შემთხვევაში. Ეს არის ადამიანური მსხვერპლი, ეს არის ნგრევა, ეს არის უკრაინისთვის უკვე უზარმაზარი რეგიონების დაკარგვა. Ეს უკვე ფაქტი არის, ტრაგიკული ფაქტია უკრაინისთვის, რომ უზარმაზარი ტერიტორია მისი სახელმწიფოსი უკვე არის რუსეთის შემადგენლობაში და მოგეხსენებათ დღეს, სწორედ დღეს იხილავს რუსეთის დუმა ამ საკითხს და რუსეთის საკონსტიტუციო სასამართლომ მიცა ამას სამართლებრივი სტატუსი ამ რეფერენდუმებს და რა არის? Რა მოიგო უკრაინამ? Არაფერი არ არის, გესმით, აქ მოგება წაგებაზე კი არ არის ლაპარაკი, ჯერ ერთი პირველ რიგში არის ლაპარაკი იმაზე, რომ ტრაგედია ძალიან დიდი რაც ხდება ეს. Შემდეგ არის ლაპარაკი იმაზე, რომ უკრაინა უბრალოდ, მე მინდა რომ ყველამ დავინახოთ პროცესი და ჩვენ ქვეყანას ავარიდოთ მერე ეს საფრთხები. უკრაინა იმის მიუხედავად, რომ დასავლეთი ავრცელებს განცხადებებს მხარდაჭერის შესახებ, რომ მიდის ინტენსიური შეიარაღება უკრაინის, აგერ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ინიციატივა
გააჟღერა კიდევ ერთხელ, რომ თვეში ერთხელ მილიარდ ნახევარი დოლარი გამოუკოთო უკრაინასო ყოველთვიურ დახმარებაზე ალაპარაკი და ევროკავშირის ქვეყნებს მოუწოდა თქვენც აიღეთ თქვენს თავზე ესეთი ტვირთიო. აი ამ ყველაფრის მიუხედავად დასავლეთის პოლიტიკამ გაწირა უკრაინა. Ucraina are absolut ganțirul დღეს და ჩვენ სწორედ ეს დავინახეთ კიდევ ერთხელ, როდესაც ზელენსკი მიმართა დაჩქარებული წესით მიღების შესახებ ნატოს, რა პასუხები მოვისმინეთ ჩვენ ნატოს? Შეგვიძლია ამ პასუხების მოსმენა? Კი ბატონო, მოვისმინეთ. Საქმის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩეული ჯეიკ სალივანი და ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგის კომენტარები მოკლედ შეგვიძლია გავიკოთ პირდაპირ ეთერში. America შეერთებული შტატები 10 წლეულებია მკაფიოდ აცხადებს, რომ ხარს უჭერს ნატოს ღიაკარის პოლიტიკას. ნატოს წევრობის შესახებ ნებისმიერ გადაწყვეტილებას იღებს ნატოს 30 წევრი და ალიანსში გაწევრიანების მსურველი ქვეყანა. Ჩვენი აზრით, ახლა უკრაინის მხარდაჭერის საუკეთესო გზა პრაქტიკული დახმარება. ბრიუსელში პროცესი სხვა დროს უნდა გადაწყდეს. These lands are Ukraine. გადაწყვეტილებას ნებისმიერი სახელმწიფოს წევრობის შესახებ 30-ვე მოკავშირე ერთხმად იღებს. ჩვენი მთავარი ფოკუსი ახლა უკრაინისათვის სწრაფი დახმარების მიწოდებაზეა. Stoltenberg და Sullivan-ი თავიანთი შეფასებებით ყისიერა ზელენსკის მიმართვის შემდეგ. კი, ასევე პენტაგონმაც გააკეთა განცხადება, ბევრი განცხადებები გაკეთდა მოკლედ და კონკრეტული პასუხებია, რომ ვერავითარ ნატოში თქვენ ვერ და არ მიგიღებთ. Ეს არის, ნახეთ, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა რაოდენობა ქვეყნებისაც 9 თუ 12 ქვეყანა არის, მხარი დაუჭირა უკრაინის ნატოში გაწევრიანებას, აქ 30-ვე წევრის ერთსულოვან მხარდაჭერაზე ალაპარაკი, რაც მიუღწევადი რომ არის ამის თაობაზე თვითონ ნატოც საუბრობს, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლებიც საუბრობენ და ეს არის პასუხი და ეს არის მხარდაჭერა უკრაინის ინიციატივაზე. ეხა უკრაინა ასე თუ ისე ჩვენზე მასშტაბში რო ავიღოთ, რამდენჯერმე დიდი ქვეყანაა ტერიტორიითაც, მოსახლეობის რაოდენობითაც. Ucrainis მხარდაჭერა gatsilebit მაღალია, ვიდრე საქართველოს მხარდაჭერა სამწუხარო და ჩვენ ხო საერთოდ ამ პასუხსაც არ გაგვცემენ. Აი ახლა რომ ნატო პასუხცემს უკრაინას, რომ არა, იარაღი დაგეხმარებით, მაგრამ ნატოში ვერ და არ გაგაწევრიანებთ, ჩვენ ამ პასუხსაც ვერ მივიღებთ. Ამიტომ ის რაც ხდება დღეს უკრაინაში, ჩვენთვის უნდა იყოს ეს მაგალითი, ჩვენ როგორ ვიაროთ, რომ ავცდეთ საფრთხეს, ავცდეთ რისკებს, ჩვენ როგორ გავიაროთ აი ეს ურთულესი პერიოდი, ისე რომ თავი არ გავიჭყლიტოთ. სუპერ სახელმწიფოები, აი უზარმაზარი სახელმწიფოები, ამერიკის შეერთებული შტატების, რუსეთის, სხვა ქვეყნების სახით იბრძვიან საკუთარი გავლენებისთვის, საკუთარი ძალების დემონსტრირებას ახდენენ, საკუთარი ინტერესების დასაცავად იბრძვიან და აი ამ სუპერ სახელმწიფოების ბრძოლაში და ინტერესთა ჭიდილში არავითარ შემთხვევაში საქართველომ თავი არ უნდა გაიჭლიტოს. Ამიტომ ახლა როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ საქართველოს ხელისუფლების პოზიციაზე, ჩვენ არავართ ის ხალხი, არავართ ის ადამიანები, რომლებსაც რაღაცა სწორ ნაბიჯზე თვალი დაგვიხუჭავს და არ გვითქვამს, რომ ეს ნაბიჯები სწორია. დიახ, საქართველოს ხელისუფლებამ გადადგა სწორი ნაბიჯები, ძალიან ფრთხილი დაბალანსებული ნაბიჯები ამ ბოლო პერიოდის მანძილზე და აგვარიდა ომის საფრთხეებს, თუმცა მე მინდა დავაკვირდეთ თვითონ პროცესს ბოლო პერიოდს განსაკუთრებით. ნატოს წვრთნები, რისთვისაც ჩემი აზრით ჩვენ თავი უნდა აგვერიდებინა და რამაც ძალიან დიდი გამოღიზიანება გამოიწვია როგორც რუსეთის, ისე სოხუმსა და ცხინვალში მოყვა ამას რეზონანსი, ძალიან ნეგატიური რეზონანსი. ასევე უფრო რბილი ვიქნებოდი პრემიერის ადგილზე გაეროში გამოსვლისას, როდესაც მუდმივად იმეორებდა პრემიერი იმას, რომ საქართველოს წორება აქვს ნატოზე, ის ჩვენი მთავარი მიზანია ნატოში გაწევრიანება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ამას უფრო შევამცირებდი საერთოდ ნატოს ხსენებას და მეც გეტყვით, მე თუ მკითხავთ, ჩვენი პოზიცია ცნობილია. Neutralitate, razet, tkoen damisvit chekitva, ari ertad-erti unikaluri gamosavali am vitarebashi, rom chveni tipis
ქვეყანა საქართველო გადაურჩეს აი ამ დიდ რისკებს და დიდ გამოწვევებს. Მე მახსოვს პერიოდი, როდესაც რუსეთის უსტიაო ჟანგიანი ტანკები აქო და ჩვენ ნახეთ იმ ჟანგიანი ტანკებით რა მოხდა. Მე 2008 წელს ეხლაც არის რაღაცა გარკვეული სკეპტიციზმი რუსეთის ძალებთან დაკავშირებით. Da, sisustaebze midis, xirat holme, rusetis sisustaebze saubani, ma ce-n es arafer sargvadzles. Ce-ventvis is susti rusetis armiatski zlieri ari am shemtkhovashi, ce-ni tipis kveqnistvis da ce-n unda viqot zalian mtkhilat. Kidev ertkhel vambob, ratkma unda მე რო ვიყო ეხა დღეს ხელისუფლება, რა თქმა უნდა, წავიდოდი ნეიტრალიტეტის გზით და აუცილებლად კონსტიტუციიდან, აი უახლოეს ხდომაზევე, პირველივე ხდომაზევე დავაყენებდი საკითხს. ამოღებულიყო აი ეს პოსტულატი, გახსოვთ თქვენ ამის თაობაზე, რომ ჩვენ ვილტვით ჩრდილოატლანტიკური ალიანსისკენ და ასე შემდეგ, და პირდაპირ ჩაიწერებოდა, რომ ჩვენ ვართ ნეიტრალური სახელმწიფო. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ საქართველო გახდეს მშვიდობის სიმბოლო, სტაბილურობის სიმბოლო კავკასიის რეგიონში და ჩვენ გავხდეთ რაღაცნაირად მშვიდობის კუნძული. ღია ვიყოთ ყველა სხვა დაპირისპირებული სახელმწიფოებისთვის, რომ დაუთმოთ ჩვენი სივრცე, ჩვენი არეალი მოლაპარაკებებისთვის. ვიქცეთ ერთგვარ შვეიცარიად კავკასიის რეგიონში, რომელიც სხვადასხვა კონფლიქტებით დახუნძლული რეგიონია და ძალიან რთული რეგიონია თავისთავად. Და როდესაც მიდის ესეთი კიდევ აი ამ ფონზე, ამ ვითარებაში, უკრაინაში ხო ცხადია, ხა უკრაინა-რუსეთის ომი დიდი ხანია გაცდა ამ უკრაინა-რუსეთის დაპირისპირების პლატფორმას და არც ყოფილა პრინციპში ეს უკრაინა-რუსეთის დაპირისპირება. ეს თავიდანვე იყო დასავლეთის, ნატოს და რუსეთის დაპირისპირება და ამის შესახებ პირველ ეტაპზე მართალია არ საუბრობდნენ დასავლეთის ექსპერტები, მაგრამ ბოლო თვეების მანძილზე ჩვენ ხედავთ, რომ პირდაპირ მიდის იმაზე ლაპარაკი, რომ დიახ, სწორედ ნატოში შემავალი სახელმწიფოებიო, ცალცალკეო და ეს რას ნიშნავს? ანუ ნატო არის დაპირისპირებული რუსეთთან. ჩვენ ასევე ძალიან კარგად უნდა გავაცნობიეროთ განცხადებები, რასაც აკეთებენ რუსეთის უმაღლესი თანამდებობის პირები, იმისათვის რომ, კიდევ ერთხელ ვამბობ, იმისათვის რომ ჩვენ შევიმუშავოთ მერე ჩვენი მოქმედების სტრატეგია და ტაქტიკა, როგორ გავიაროთ ფრთხილად ამ პერიოდში. Და ეს განცხადებები არის უმძიმესი, ანუ მიდის ლაპარაკი ყველა მხრიდან ბირთული ომის საფრთხეზე. Ეხა რა განცხადებაც გააკეთა არაერთხელ დიმიტრი მედვედევმა? Ხო, პირდაპირ თუ დაემუქრება საფრთხე რუსეთის სახელმწიფოებრიობას და უკვე დგავართ ჩვენ ამ საფრთხის წინაშე, ითქვა, ბეტონი დაიწვება თქვენ ფეხქვეშ. Და ეს ყველაფერი, იგივე რუსეთის პრეზიდენტის გამოსვლა, რიტორიკა, პათოსი, თვითონ დასავლელი ექსპერტები აფასებენ ამას, რომ ეს იყო ძალიან სახიფათო, ისეთი მოტივირებული გამოსვლა და ყველა პროგნოზირებს იმას, რომ ეს ყველაფერი გადავა ბირთული ომის სტადიაში. ეხლა ლაპარაკი არის, კი ბატონო, ტაქტიკური იარაღის გამოყენების, ბირთულ იარაღზე როდესაც ლაპარაკობთ, შესაძლებლობაზე, მაგრამ ბირთული ომი ბირთული ომია. Არა, მას ტაქტიკურ იარაღსაც ძალიან ათეულობით მილიონზეა. ტრაგედია შეუძლია გამოიწვიოს უზარმაზარ ტერიტორიაზე. თქვენ მედვედევი ახსენეთ და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მისი განცხადება, რომელიც ტელეგრამში გამოაქვეყნა რუსეთის უშიშრობის საბჭოს თავმჯდომარის მოადგილემ, ჯერ ბაიდენს უპასუხა, შემდეგ სტოლტენბერგს და ზელენსკის მიმართვას ნატოში დაჩქარებული წესით გაწევრიანების, უკრაინის გაწევრიანების შესახებ. მოვისმინოთ ეს განცხადება და დაუბრუნდებით ეთერში. ბაიდენმა გამოაცხადა რუსეთისათვის ახალი ტერიტორიების ანექსიის ფაქტის არაღიარების შესახებ. უცნაურიც კი არ რომ გაგვიხსენა, სირცხვილია. თუ უკრაინა შეწყვეტს ბრძოლას, როგორც სახელმწიფო გაქრებაო, რა ცინიკური ბიჭია სტოლტენბერგი. ბოლოს და ბოლოს ის თუ არ გაჩერდება, უკრაინელებისათვის მნიშვნელოვანი ნაწილი გაქრება. ზელენსკის უნდა დაჩქარებულად შევიდეს ნატოში. გადასარევი იდეაა, უბრალოდ ემუდარება ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს მესამე მსოფლიო ომის დაწყების დაჩქარებას. აი ქალბატონო ირმა, მესამე მსოფლიო ომის დაწყების დაჩქარება, ეს განცხადება
Manem de schiagan s-a devenit cu orice cont cu italian zimia de mesam am soplomit italian rtulia rotsat ucraina am natoșcag etam dașcare bolțasit ganet schadi sa cartoloși cartol politicul jupe bisem chridan daiz oimaze saubarom sa cartolomat igive poziția unde da pixirosa este ganet schade ba unda gag etos când rogor შეიძლება შევაფასოთ ამ ადამიანების ამ ტიპის გამოხმაურება რისკებზე რომელზეც საუბრობდით გაცნობიერება ხდება და ქართული ოცნების პოზიცია რომ ახლა ამის დრო არ არის და არ არის საჭირო დაჩქარებული წესით შევიდეს განაცხადი არ იქმება როგორც რუსული პოლიტიკის გაგრძელება და აგერ გიორგი ვაშაძე ამბობს რომ რამდენიმე თვის წინ შემოგდებული ნეიტრალიტეტის გზის მკაფიო დასაწყისია ხელისუფლების ეს პოზიცია კაცო ეს ვაშაძე როგორც citirebuli persoana gamhtara amasobashi. Sakme rashia icit. Iqo periodi soplios tsxovrebashi, ai avegot 80-90-iani tslebi, rodesats soplios qavda mshvidobaze orientirebuli liderebi. Da zalem tsodne ganatlebuli politikuri elita martavda soplios. Ratkmaunda atomuri, ai birtuli iaragit, mașina ცხდებოდა ერთმანეთზე მუქარა, შანტაჟიც, იყო რაღაცა შემაკავებელ ფუნქციასაც ასრულებდა, ეს birtuli iaragit, თემით დაპირისპირება, მაგრამ ყველა ლიდერი, ჩვენ რომ გავიხსენოთ, ხომ, ორიენტირებული იყო, როგორ შეენარჩუნებინათ მშვიდობა და სტაბილურობა მსოფლიოში, როგორ დაეცვათ მსოფლიო ამ ატომური ომისაგან, მით უმეტეს ხიროსიმა და ნაგასაკი, ეს იყო ძალიან დიდი ტრაგედია და ეს შთაბეჭდილება რა შეიძლება ამას მოყვეს თავისი შედეგებით. Da, ჩვენ სამწუხაროდ 2000-იანი წლებიდან დავინახეთ რომ აღმოცენდნენ ევროპაში აღმოცენდნენ და ძალიან ბევრი გაჩნდა ესეთი ლიდერი რაღაც ნაკლები ცოდნით ნაკლები განათლებით ნაკლები პასუხისმგებლობით უფრო ესეთი ექცენტრიულები თავის თავზე ყველაფრის ამღები აქ ჩვენ რომ პოპულისტური და არა პრაგმატული განცხადებები დიახ დიახ აი ჩვენ რომ ავიღოთ თუნდაც ბრიტანეთის მაგალითი აი წინა პრემიერი ჯონსონი ეხლანდელი პრემიერი ეს არის ლიდერთა ჯგუფი რომლებიც პირდაპირ აი გადასული არიან ომის პროპაგანდაზე პირდაპირ მათ რიტორიკაში ჩანს რომ მოდი ვიომოთ მოდი ესე შევაიარაღოთ მოდი ეს არა ვიომოთ ვიბრძოლოთ გავანადგუროთ და აი ეს რიტორიკა გესმით ეს უპასუხისმგებლობა მთლიანად მოიცვა ამან ევროპა სამწუხაროდ და ჩვენ ხედავთ ბალტიისპირეთი რომელიც არის ამ რიტორიკით გამორჩეული ბრიტანეთი რომელიც აი ფლაგმანი არის ამ რიტორიკაში და ხო პოლონეთი და აი ეს უპასუხისმგებლობა აი ამ ტიპის განცხადებებმა ამ შეჩხიკინებამ ცეცხლის შენთებამ ის კი არა რომ უკრაინისთვის აერიდებინათ ეს საფრთხეები და დღესაც კი მიდიოდეს შრომა და ძალისხმევა იხარჯებოდეს იმაზე რომ რაღაცნაირად შედგეს მოლაპარაკება დამთავრდეს ეს კონფლიქტი ამაზე კი არის ხარჯება დრო და ენერგია ევროპელი პოლიტიკოსების ლიდერების პირველი პირების არამედ იმაზე როგორ შეაიარაღონ უკრაინა როგორ დაამარცხონ რუსეთი და აი ეს რიტორიკა ამას მივყავართ ჩვენ მესამე მსოფლიო ომის თემამდე და იმ რეალობამდე ამას მივყავართ ჩვენ ბირთული ომის საფრთხემდე რაზეც ლაპარაკობს აბსოლუტურად ყველა არა მარტო რუსეთი პრაქტიკულად გამოეხმაურა ამ უქარას იმიტომ რომ ჯერ იყო მუქარები ბირთული ომის შესახებ დასავლეთის მხრიდან ხა ნუ გავზომავთ საიდან რა იყო ყოველ შემთხვევაში ორივე მხარე ერთმანეთს ემუქრება ბირთული იარაღით და ეს არ მიიყვანს არავის არც გამარჯვებამდე და არც სიკეთემდე და ძალიან სამწუხაროა რომ მე მაგალითად მე ვაშუქებდი 90-იან წლებში მაშინდელი პრეზიდენტი შევარდნაძის ვიზიტებს ამერიკის შეერთებულ შტატებში სხვა ჟურნალისტებთან ერთად გერმანიაში ევროპის არაერთ სახელმწიფოში და სულ მუდმივად ჟღერდა ამ შეხვედრებზე თემა როგორ დაიცვან სამყარო და როგორ დაიცვან სოფლიო შესაძლო ბირთული საფრთხეებისგან
Da, ehla, ce vedeau, me ver vedeau Europași, eset lideri, samțu harot, ehla, magaitat Italia și ehla, arce un nebine, asta zdi di rezonasimă cu a. Georgia Melonis, coaliția, uhanduanele. Da, nahet, ra reacția mă cu a amas. Turme, rogor, șeidzileva, la parak, sam șobloze, la parak, imazerom, de dahad, la parak, imazerom, sam zgmertiz, da, morțumul lui Adamian, la parak, imazerom, ger Italia, da, mere danarceni, sau turme, ai al euro ca și urma, pierda pe gaie migina, Italia. Da, tu ar șezi leva la pară că este antidemocrateul, e de democrateul, zidă în gaida hoevar. Am izgam electoralul autocrate ardar, că sunt greți sau tahnisti, ho, Europa parlamentare mai ghive. Zusta dmagrire bule bebis, popularizații zgamo, are să urbani, are democrati lideri, e ho, Europa. Ho, magra, mai nahet tendenția. Imarjoben ez zale, midam soplioshi, absolutat sva realobisci naše chven davdgebit uakhlesi tslebis gama, uakhloes periodchi. Ai ekha chven tanatskhob, tkvela shekitvats damisvit. Ro ais politikuri jgupebi, ragatsa opozitsias gulisxmobdi tamashi, akritikeben kartul otsnebas da sheparvit eubnebia ra sheparul neutralitets ucert khars. Sheparuls ki ara ghiat unda daiqqos kartulma otsnebam neutralitetis miqtsevistvis shroma da brzola. Chven sva gamosavali ubralot ar me ar mesakheba ubralot sva platforma Usat trebuie să schimbăm modelul să cartelostui. Simi tămrom. Ide ortel vom băge Ucraina, romelit spurzolis cartet xia da pe da pe romșiari. Ucraina sutxra uari. Ide ortel. Ortel xuar utxre suari. Ram danger mi acte suari nat cami magram. Omis cartet xim cop Ucraina se ubneva. NATO uars rom aravitar NATO și arda vergat evrial debi. Da ce vrei să Chven saertot pasuxs miviget, kho an ara anes, da mivipqrobt vinmes khuradgebas. Amitom kide ertkhel vambop, itsit? Ai sakartvelo patara kveqana, sakartvelos upleba arak da sakartvelos arts khelisuflebas da arts danarchen politikur spektrs opozitsia rom kvia, upleba ara aks sakartvelo chaagdos invitarebashi, ravitarebashi dges Ukraina ari. Ჩვენ ამას ვერ გაუძლებთ. Აი უკრაინა ასე თუ ისე უპირისპირდება და დგას და რაღაცა პროცესია და ჩვენ ამას ვერ გაუძლებთ. ჩვენი მთავარი ამოსავალი წერტილი უნდა იყოს ფიქრი იმაზე ჩვენ როგორ გადავრჩეთ. დიახ საქართველო პირველ რიგში, რა თქმა უნდა საქართველო პირველ რიგში. Da mere danarcheni samqaro, sakartvelos interesebi, da mere sva kveqnebis interesebi. Ekha, gasagebia rom soplioshi ikveteba qvela sakhmtsipobis interesebi, politikuri interesebi ertmanetan, ari bma kho amashi, ekonomikuri interesebi da chven kho gakvetili, pirdapir midis es gakvetili chven tvalcin mkhedavt amas. Undodat rusetis დამარცხება, ეკონომიკური ჩაძირვა და ჩაიძირა ევროპა. Ის რაც ხდება ახლა ევროპაში, ეს დიდი კრიზისი, ეს არის იმ სანქციებთან დაკავშირებული, რაც ევროპამ დაუწესა რუსეთს. რუსეთის ეკონომიკა ასე თუ ისე დგას და ცუდად არ დგას, როგორც ეკონომიკური ექსპერტები აცხადებენ, და წაიქცა და იქცევა Evropis economica da midis laparaki imaze rom 19 graduze da aqenon gatpoba ukve dit britanetchi ar vici nahe tu ara socialuri klipebi ari damzadebuli rogor sheamciron elektroenergiis mokhmareba gazis svada sva kveqnebshi ratkmaunda da es ari evropis ekonomikuri gamarjveba rusetze es iqo sanktsiebis datsesebis mizani საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს ანგარიში გამოქვეყნდა ცოტა ხნის წინ და ის ევროკავშირს მოუწოდებს ბუნებრივი აირი მოიხმარონ ეკონომიკურად, იმიტომ რომ თუ 9-13% ფარგლებში არ შემცირდა მოხმარება ნოემბერში, საცავები დაცარიელდება იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი საერთოდ დახურავს მიწოდების, ასე ვთქვათ, არხებს ევროპისთვის. Ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან შარმიშენმა, შემდეგ ახალი პლატფორმა მოიფიქრა ამ საკითხებზე სამსჯელო, ჯერ ისევ სჯელობა მიმდინარეობს
მიმდინარეობს ალტერნატივების მოძიება ძალიან რთულდება. Სწორედ ამიტომ ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრეთ რა გამოხმაურებები ქონდა ამ ეკონომიკურ პროცესებს, გაზრდილ ფასებს და სიღარიბის აჩრდილებს ევროპაში ევროპელი მოსახლეობის გან. Ნახეთ აქცია პარიზში, ნახეთ აქცია ბრიუსელში, პრაღაში, მასშტაბური აქცია გერმანიის სხვადასხვა ქალაქებში გამოვიდა გასაპროტესტებლად ათასობით ადამიანი და ნახეთ ასევე დიდი მასშტაბური საპროტესტო აქცია ავსტრიაში, ვენაში და შეგვიძლიათ ან ვაჩვენოთ ეს კადრებიც ჩვენ თითქმის ყველა ევროპის დიდ ქალაქში უკვე მოსახლეობა აი ამ გაზრდილ გადასახადებს და პოლიტიკას, რომელიც არის ევროკავშირის პოლიტიკა, რუსეთ-უკრაინის ომთან მიმართებაში სანქციების პოლიტიკა, ამას აკრიტიკებს აქტიურად, იმიტომ რომ ეს ამ ადამიანებს შეეხოთ უშუალოდ. გადასახადები გაიზარდათ, რომ ვუსმენდით ან ერთ-ერთი აქციის მონაწილე ამბობს, რომ 10-ჯერ უფრო მეტი გადასახადის გადახდა უწევთ ვიდრე ომამდე და ვიდრე იმ პოლიტიკამდე, რასაც ევროკავშირი ერთობლივად და ცალკეული ქვეყნები ატარებენ რუსეთ-უკრაინის ომის პარალელურად. Sadamde შეიძლება მივიდეს ეს პროცესები ქალბატონო ირმა აი თქვენ ახსენეთ ჯორჯია მელონი იტალიის მაგალითი შვედეთშიც მემარჯვენეებმა გამარჯვეს საზოგადოების დამოკიდებულება მიბმული არის მე ასე ვფიქრობ ამ პროცესებთან და ბულგარეთშიც სხვათაშორის ყოფილი პრემიერ-მინისტრის პარტია იმარჯვებს 25%-ით ბოლო პრემიერ-მინისტრის კოალიციის დაშლის შემდეგ მან 19% მიიღო და მთელი ევროპა ახლაც შეშფოთებულია როგორ შეიძლება ბულგარეთში გამარჯვოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი იმიტომ რომ ის მემარჯვენეა და გაიმარჯონ კორუფციონერი ასე შემდეგ და შემდეგ, მაგრამ ეს არის ხალხის არჩევანი. აი ეს რა ტენდენციისკენ მიდის ევროპაში პროცესები? ევროპის მოსახლეობამ და ჩვენ ახლა ნახეთ 20000-ზე მეტი ადამიანი გამოვიდა ვენაში, თქოს შეიძლება არ არის პატარა რაოდენობა მომიტინგეების ვენისთვის და ისინი ეთხოვნენ მთავრობის გადადგომას, ძალიან მკაფიო და მკაცრი მოთხოვნები აქვთ. Გადადგომას იმის გამო, რომ მთავრობამ ვერ უზრუნველყო მათი ეკონომიკური სტაბილურობა და ეს ხდება ევროპაში. ყველა ქვეყანაში თქვენ ჩამოთვალეთ, მოსახლეობამ დაინახა, იცით რა, ის რაც მე ვთქვი უკვე, უპასუხისმგებლობა პოლიტიკური ელიტის. Შენ განცხადებას უნდა მოყვეს კონკრეტული რეზულტატი, შედეგი და ეფექტი, ხო? ის რაც გაქვს განზრახული მაგალითად. Აი თუ შენ გინდა რომ მიაყენო ზიანი რუსეთს, ან ამა თუ იმ სახელმწიფოს შენი ეკონომიკური სანქციებით, მაშინ შენ ეს ისე უნდა გქონდეს დაგეგმილი, რომ ნამდვილად მიაღწიო ამ მიზანს. Და ევროპის მოსახლეობამ დაინახა, რომ მათი პოლიტიკური ელიტა აბსოლუტურად აცდა რეალობას. მერვე პაკეტის დამტკიცება მიდის სანქციების რუსეთის მიმართ. Არის სრულ ექსტაში ევროკომისიას და ევროსაბჭოს და ამასობაში ჩვენ ხედავთ რომ უარესდება ყოველდღიურად არა რუსეთის არამედ ევროპის თითქმის ყველა ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა. იმიტომ რომ ბმაში არის ეს ყველაფერი ერთმანეთთან გაზი, ნავთობი და იცით თქვენ რაც ხდება ახლა. Ამიტომ პასუხისმგებლობაზე როცა ლაპარაკობდიმე, აი ზუსტად ეს პასუხისმგებლობა რომ დაინა, იმიტომ იმარჯვებენ ეს ძალები. კონსერვატიული ძალები, იმიტომ მოდიან ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში ხელისუფლების სათავეში, რომ ხალხმა ევროპის მოსახლეობამ დაინახა უპასუხისმგებლობა მათი პოლიტიკური ლიდერების და აბსოლუტურად რეალობასთან აცდენილი პროგნოზები. რაც ისევ და ისევ არა მოწინააღმდეგეს, არამედ მათსავე სახელმწიფოებს აზიანებს. Უპირველესად თვითონ ადამიანს, სხვათა შორის 2-3 დღის წინ ვკითხულობდი როიტერსზე, შეიძლება საფრანგეთში მაგალითად გაითიშოს სატელეკომუნიკაციო ანძებიც კი იმ შემთხვევაში თუ გრაფიკით ელექტროენერგიის მიწოდებაზე გადავა საფრანგეთში და არა მხოლოდ მოსახლეობა, ბიზნეს კომპანიები, კომუნიკაციების სხვადასხვა თქვენ მფლობელები და ბიზნეს ჯგუფები სერიოზულად აპროტესტებენ უკვე ამ პროცესს, იმიტომ რომ მათ უწევთ დამატებითი უზარმაზარი ხარჯი გაიღონ ანძებზე ბატარეების მოცულობის გაზრდის ან დამონტაჟების გამო. Აი წარმოუდგენელი რაღაც ხდება. ჩვენ რაც 90-იანებში გამოვიარეთ, რომ დღეები გადიოდა და ელექტროენერგია არ ჰქონდა, ძალიან მარტივად შეიძლება გავიგოთ, რას ნიშნავს სინათლე გრაფიკით და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ევროპელებისთვის, ახლა ამ თაობის ევროპელებისთვის წარმოუდგენელი შოკური ინფორმაცია, რომ მათ შეიძლება დღეში 2-3 საათი არათუ ელექტროენერგია, ტელეფონით ვერ ისარგებლონ, სხვა ელექტრომოწყობილობებით და ასე შემდეგ. შეუძლებელი არის
amis dașueba matvis. Americuli gamotsemats qveldgivrat ai gushin forging polisma gamoakveqna rogori katastrofis tsinashedgas energetikis mkhriv samtsukharod Europa. Me moklet minda ise neutralitets daubrunde tendentsiebidan gamomdinare kalbatono ima chven visaub tken isaublet tendentsiebis tsvlilebaze da svadesva sakhmtsifoshi sul sva absoluturat ganskhovebuli politikuri zalebis khelisuflebashi moqana mosulaze Zimem dgomareoba, birtuliomi saptre, mesamem sopliomi saptre. Gramarian, kwekane biromlebit, tuliandrom, dialogi, mulop arek ebebi sivce unda, dar ce sai romis papat, mouts oda Zelenski, strom, mulop arek ebebi sivce unda, gacino, simisat, somașeit, lebam, kuleli, omi gagrdzel, desam, surule bidan gamov dinare, rodisat neutralitet, zia, saubarda, im grdzeli, gziz, gavlaze, da șișebzec, karkolcelat, kalbat, odonom, soplioșim, tifteba tuara, tendencia, dicahem, cipoepșim. Ma choris, rom მშვიდობის სურვილი იყოს და ნეიტრალიტეტის მომთხოვნ ქვეყანას დაუკმაყოფილდეს ან მიეცეს რაღაც გარკვეული გარანტიები და პასუხისმგებლობები საკუთარ სახელმწიფოზე და თავზე აღება მოხდეს. Აი ეს წიფდება თუ არა ეს ვითარება მსოფლიოში. Მსოფლიოში წიფდება თუ არა ეს ვითარება, ამას გვაჩვენებს კიდე დრო, მაგრამ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ თუ არ გადავდგით ნაბიჯები, არასდროს ჩვენ სასარგებლოდ ვითარება არ მომწიფდება. Აი როცა ჩვენ დავიწყებთ თქვენდითი ნაბიჯების გადადგმას ნეიტრალიტეტის სასარგებლოდ, მაშინ ჩვენ ნახავთ როგორ რეაგირებს ამაზე სამყარო. Და პირველ რიგში გაეროს უშიშროების საბჭოსთან გვაქვს ჩვენ ხომ საქმე, რომ მოხდეს ჩვენი ნეიტრალიტეტის აღიარება გაეროს უშიშროების საბჭოს ქვეყნების მიერ და რა თქმა უნდა ჩვენი მეზობელი ქვეყნებიც იგულისხმება შემდეგ უკვე არა უშიშროების საბჭოს ქვეყნები. ჩვენ უნდა ვიღვაწოთ და ვიშრომოთ ამისათვის და ის კი არა რომ დღეს ისე ვიმეორებდა ერთი და იგივეს რომ საქართველოს შედის ნატო, სად შედიხართ მეგობრებო? ბოლოს და ბოლოს ჩვენ ხო არ უნდა ვაცხოვროთ ჩვენი ხალხი ესე დაუსრულებელ ტყუილში? ვერსად ვერ შევდივარ. Aravin ar guigheps. Me mahsovs periodi, daahlovebit 10-15 წლის წინ, როცა ყველა პოლიტიკური პარტიის სააკაშვილის მმართველობის პერიოდი იყო, აი დღის წესრიგის ერთ-ერთი თემა იყო ვილაპარაკოთ ნატოზე. Აი ეს გრძელდება ამდენი წელია და ამ ლაპარაკს ეწირება ჩვენი ქვეყნის ინტერესები. Da, am laparakshi, gavida, tsxoureba, ga taobebis tsxoureba gavida am laparakshi da. Bolos da bolos, ekha pativi kho unda vtset chven khalks da sakutar tavsats. Ar guigheben, chven ki ara Ukrainas ar igheben da uari utkhres milionjer ukve. Problema, magazi ari saubari. Ki ari problema da imito midis ekha intensivuri molaparakebebi Turketshi, ro ragatsnaira Turketis gardatekha moxtes da shemdeg finet და შვედეთის ნეიტრალიტეტის აღიარება თითქოს და გამარტივდეს და ჯერ მყარად დგას ეს თურქეთი, არა გადაწყვეტილება მიღებული და მისი პირობები არ არის დაკმაყოფილებული და მე გეტყვი თქვენ რომ ესე წლების განმავლობაში გაიჭიმება ეს პროცესი და კარგა ხანს გაგრძელდება და როდესაც ახლა მიდის ლაპარაკი ამაზე კიდე ამ თვილში უნდა ვიცხოვროთ ამდენი წელი? ახლა ჩვენ ლაპარაკობდით რეფერენდუმებზე, ხო? Da, დღეს ეს თემა არის ძალიან ისეთი აქტუალური თემა. Უზარმაზარი ტერიტორია დაკარგა უკრაინამ. Და რუსეთისთვის რა განცხადებები კეთდება? Ნახეთ, რუსეთისთვის ეს არის მათი ისტორიული მიწების დაბრუნება. Ეხა ერთს ერთი პოზიცია აქვს, მეორეს მეორე პოზიცია აქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენთვის ხო ეს გაკვეთილი უნდა იყოს. Აი, როდესაც მიდიოდა ლაპარაკი იმაზე, რატო ჩავიდა ლუკაშენკო აფხაზეთში? Akande Homar Chasula, Lukashenko, Abkhazetshi, ეს ხო ეხლა მოხდა? Ეხლა რატო მოხდა? Ეხლა რატო ჩავიდა? Რა იყო ამისი მიზეზი? Ხა ამაზე ხო უნდა ფიქრობდეს? Ამ ქვეყანაში ხო უნდა იყოს რაღაცა ჯგუფი ანალიტიკოსების ხელისუფლებასთან ხო უნდა მუშაობდნენ აქტიურად? Რატო მოხდა ეს ახლა? Თუ არა და აგერ ლაპარაკობთ ამეთერიდან ვამბობთ ჩვენ ხო და სხვებიც ამბობენ რომ ამისი მიზეზი იყო ეს პასუხი იყო ჩვენ ქმედებებზე ჩვენ რაღაც აი ესეთ ორმაგ ქმედებებზე თან ნატო რო გვინდა თან კიდე სულ ამას ვიმეორებთ ეხა გაეროს ტრიბუნიდან კიდე ერთხელ მოხდა რუსეთის გაღი არ არის საჭირო არავის გაღიზიანება მე აი ამისი თქმა მინდა იგივე ეს წვდები რაც ჩატარდა
ესეც ძალიან გამაღიზიანებელი იყო, განსაკუთრებით სოხუმის განცხადებებს მინდა მივაქციოთ ყურადღება, იგივე არძინბას განცხადებები, ხო? ბჟანიასგან განსხვავებული იყო, არძინბას რიტორიკა უფრო ისეთი ძიმე იყო, ძიმე. Და ის გამოეხმაურა ასევე საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლის განცხადებას პლებისციტთან თუ რეფერენდუმთან დაკავშირებით, რომელიც აშკარად მე ვიცი და ვხვდები ამას, რომ კეთილი განზრახვით იყო ეს განცხადება გაკეთებული, რომ აი ხალხს ვკითხოთ. მაგრამ გუნდოვანი ფორმულირება. ხალხს ვკითხოთ რა უნდა, მშვიდობა თუ ომი უნდა, მაგრამ ეხლა მეგობრებო, ამვითარებაში ყველა სიტყვას ძალიან დიდი დაფიქრება უნდა. აი სანამ რამეს ვიტყვით, უნდა ვიფიქროთ ეს ჩვენი სიტყვა როგორ იქნება აღქმული სოხუმში, როგორ იქნება აღქმული ცხინვალში, რა რეაქცია შეიძლება ამას, რა გვინდა ჩვენ, რომ იქაც რეფერენდუმები ჩატარდეს? ეს მოხდეს? აი ეს არ უნდა, აქეთ მიდის ყველა, ხა ყველას ხო გვაქვს ტვინი და გონება, ხო გვაქვს და ხო უნდა ვაანალიზებდეთ რა შეიძლება მოხდეს მერე და რა უნდა ავარიდოთ ჩვენ ქვეყანას. ამიტომ არის სიფრთხილე საჭირო, ხა პოლიტიკური განცხადებები უნდა იყოს ძალიან ძალიან აწონილი, ძალიან ფრთხილი და ძალიან ჭკვიანურად უნდა იყოს ის შენი აზრი გადმოცემო. ეს ვფიქრობ მე. ხელისუფლების პოზიცია, ნუ მეტნაკლებად გასაგებია, ქალბატონო ირმა, პრინციპში ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფების პოზიციაც მაინც გვესმის, აი როდესაც თქვენ აწონვაზე საუბრობთ, მეორე მხრიდან გვესმის ძალიან ხისტი, პროვოკაციული განცხადებებით და მოწოდებებით. არ უნდა მიაქციოს თამთა ამას ყურადღება საქართველოს ხელი. ვინ არის ვაშაძე? ხა მესამეთ ვახსენეთ ამ გადაცემაში ვაშაძე. აი სანქციები, ვინ არის ხალხი უჭერს მხარს? ხარდაჭერილი ხალხის მიერ ლიდერია თუ ვინ არის? ის წყალობით არის პარლამენტში შეტანილი, რომ ქართულმა ოცნებამ დაუწერა ის პროცენტი, რაც ჩვენ წაგვარდა. დღეს 0%-იან შეტანილი. ჩვენ ხო გვახსოვს, ეხა ჩვენთან გაზეთებს არიგებდნენ ახალგაზრდა გოგონები, ემსახურებოდნენ ჩვენ პარტიას, კომპანია იყო ესეთი და აი ეს გაზეთის დამრიგებელი გოგონები ანტურაჟად ყავდა დაყენებული, შეხვედრებზე ხალხი არ ყავდა, არ მიდიოდა ხალხი, არ ყავდა ხალხი, კი არ მიდიოდა, ვინ მივიდოდა, ვინც არ ყავდა. და ესეთ პარტიას რო შედგან პარლამენტში პრობლემას და შეიძლება და მე ეხა უნდა მოითმინო გენაცვალე მაშინ ის რო უკვე FSB-ს აგენტს გეუბნებ, ან გაეცი პასუხი და ან მოთხოვე. ეხა ამ შემთხვევაში ირაკლის უგულისხმობ კობახიძეს. ეხა რამე ფაქტები თუ აქ ამ ვაშაძეს ადგეს და დღესვე შეუძლია გამოექვეყნებინა, ხო? მაგრამ ეს არის ცარიელი სიტყვების რახარუხი და ოცნებამაც უნდა გააცნობიეროს, რომ სამწუხაროდ აი ამ ბრახაბრუხს თვითონაც შეუწყო ხელი. ეხა რო ვიხსენებ ხოლმე, იცით, კიდევ ერთხელ დაუბრუნდი იმ პერიოდს. კი, ვცდილობ, რომ რაღაცნაირად მარტო წარსულზე არ ვილაპარაკო, მაგრამ პარალელი ხო უნდა გავავლოთ. ადეკი და შედგი ეს პარტიები პარლამენტში. ხა რა იყო ამათ რაუნდო და თამითი? თქვენ გონიათ, რომ ეს პარლამენტი რაღაცა შემდგარი პარლამენტია? დარწმუნებული ვარ, არ გონიათ ასე. ფორმალური და არც საზოგადოებრივი ვერ შედგა, იცით? ამიტომ ტყუილზე და სიყალბეზე რაღაცა რო ფუძნდება, ის ვერ შედგება. ვერასდროს ვერ შედგება. და არაფერი სიკეთე ამას არ მოყვება და აი ეს რა სიკეთე უნდა მოყვეს? ეხა ვინც შეიტანეს, ისინი აცხადებენ ქართულ ოცნებას FSB-ს აგენტებად. აი ეს რეალობა არის დღეს სამწუხაროდ. და მე მახსენდება ეხა გახარებულები რომ გვეხმაურებოდნენ ქართული ოცნების დეპუტატები და განსაკუთრებით ერთი განცხადება იყო ვოლსკის, რომ იმაშვილმაო რაც ითხოვაო ის მიიღო, ის დაუკმაყოფილეთო, ხო ითხოვაო მანდატის გაუქმებაო და ის დაუკმაყოფილეთო და შედავოცვილო, ყველაზე ბოლოს ჩვენ დაწერეთ განცხადება და ჩვენ რო დაგვეკმაყოფილეთ, ჩვენ წინ ვინც დაწერა, იმისთვის დაგეკმაყოფილებინა და მერე ჩვენც მიგეყოლებინეთ, მაგრამ ინაშვილმა და პატრიოტთა ალიანსმა კიდე სხვა ბევრი მოთხოვნა დააყენა ამ წლების განმავლობაში და ეს არაფერი არ დაგითვალისწინებია. გესმის? ამიტომ ეხა რა არის მთავარი? ნახეთ, აღარ ჩავეძიოთ ერთმანეთს ამ სიტყვებში, ამ რაღაცა გავწიოთ, კი ბატონო, ეს წარსული და ყველაფერი. მაგრამ ჩვენ
Aravis ar caurtmevia ჩვენთვის უფლება, რომ ჩვენ ვთქვათ რა არის კარგი ამ ქვეყნისთვის. Ეს ქვეყანა არ ეკუთვნის მარტო რამდენიმე კაცს. Ეს ქვეყანა ჩემია, თქვენია, თქვენია ამ ოპერატორის არის, ვინც გვიყურებთ იმ ხალხის არის. Ჩვენ არ უნდა ვიყოთ გაჩუმებული და უი ეხა ვიღაცამ რაღაცა თქვა 0%-იანმა ვაშაძემ და კიდეც ციტირებას ვახდენთ ამ 0%-იანის. Და თურმე ჩვენ არ უნდა ვთქვა და ვინც ამართვა უფლება ვერ გავიგე. ერთი ის გზა გაიაროს ამ ვაშაძემ და დანარჩენმა 0%-იანებმა, რაც ჩვენ გავიარეთ და ჩვენმა პარტიამ ამ ქვეყნისთვის. Და ვამბობთ კიდევ ერთხელ რომ ამ რეალობაში, დღევანდელ ვითარებაში, ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე უსაფრთხო მოდელი ჩვენი ქვეყნისთვის არის ნეიტრალიტეტის მოდელი. დიდათ ეს უნდა წავიდეთ ამ გზით. არ გინდათ ეს ამას არ გააკეთებთ, მაშინ იღებთ პასუხისმგებლობას იმაზე, რომ აი ღია კარში რო აბრახუნებთ და არ გიღებენ, ამას მოყვება ძალიან მძიმე შედეგები ჩვენი ქვეყნისთვის. და იმ ომში ვინ წავა, იმ თეორიულად შესაძლო ომში, ერთი იარაღს ვინ აისხამს და ვინ წავა, ერთად ვნახავთ. ჩვენ კი ვიდგებით წინა ხაზზე, აი მთელი ჩვენი პარტია დაწყებული მალხაზ-თოფურიათის ხვებით გაგრძელებული წინა ხაზზე ჩვენი ქვეყნის დასაცავად. და ესენი სად იდგებიან? ამას ნახავს საქართველოს საზოგადოება. ამიტომ რა არის იცით, მე გულიმტკივა, გულიმტკივა იმ ყველაფერზე, რასაც უყვ, ანუ პასუხისმგებლობაზე, აი ამ ცარიელ განცხადებებზე, ამ გაუთვლელ რაღაცა ნაბიჯებზე. სადა არ არის და საკარგი დრო? არ არის, შეიძლება გავიღვიძო თვალ და უკვე მზადყოფნაში იყოს ეს ატომური იარაღი მოყვანილი. და რა, სად არის მერე ჩვენი პასუხისმგებლობა, რაში იქნება? მართლა ძალიან რთული კონტურები ხატება იმით არებდან გამომდინარე, რაც არის ჩვენს ირგვლივ, ჩვენს რეგიონში და ჩვენს ქვეყანაში შიგნით თვითონ პოლიტიკური სპექტრი, მათი განცხადებები და მათი დამოკიდებულებები მნიშვნელოვანი საკითხების მიმართ არ იძლევა ოპტიმიზმის საბავს. დიდი მადლობა ქალბატონ ირმა სტუდიაში სტუმრობისთვის. პატრიოტთა ალიანსის გენერალური მდივანი ირმა ინაშვილი სტუმრობდა სტუდია ნომერ 8-ს, თამთაროგავა და ანკი გნეძო უწყობით გადაცემას. საეთერო ჭრის შემდეგ დაუბრუნდებით ეთერში.